Rasetip dede. Rasetip. Çay. Ma sen rado içti, rado içti. Çay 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 çay. Çay içti, rauha. Çay içti dede, gaçırdebi. Çay. Dacik, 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 dacik. Ბაჟიკო, მე მივდივარ და მიხედე რა დედაჩემს. ძალიან ნუ რა მიხედვა უნდა რა თინიგო. ზის და ბავშვების სურათებს ათვალიერ. გეხოთები ხანდახან შეიხედე და 2 საათზე წამალი დაალევინე, კარგი? შეიძლება დიდი ხნით მიხარ? არა, მე მალე მოვალ, მაგრამ თუ დამაგვიანდა დაალევინე, გეხოთები რა. მეც თამარი ვარ. აქ რატო ხარ? სკოლაში მივდივარ. შენი სკოლა სად არის? იქ. უი, ჩემი სკოლაც იქ არის. კიდე ერთად წავიდეთ. კი. ძამო. რა კარგია, ოღონდ ერთად ვიარეთ ხოლმე. ეს არ არის, ეს არ არის ჩემი, ჩემი ჩანთა ეს არ არის. არა, ეს არის ჩემი ჩანთა. ო, ის ნიცი გახსოვს? ზემ პანჯარა ცხივის ყორცნა. გილა არის მშვენიერი. აბა ბიჭო, ტანკი. ბიჭო. გოგო. ხო, კარგი. აბა გოგო, ტანკი. ჩაიცი და სკოლისკენ ჰერი ჰერი. დედა, გავიქცე. კარა. კარა თამრო ჩკარა გაიქეცი. კარა. გაიქეცი. გაიქეცი თამრო. თამრო გაიქეცი. გაიქეცი. კარა. გაიქეცი. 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 გაიქეცი თამარ. გაიქეცი. გაი.
გაიქეთ. დედა! გაიქეთ. დედა! გაიქეთ. გაიქეთი, დამრო. გაიქეთი. გაიქეთი არბაგიჭი. გაიქეთი არდაგეციო. გაიქეთი. დამრო. წარა. წადი, დამრო, წადი, ჩქარა. წადი. არა. არა, დამრო. დედა! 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 რა იყო დედა? რა, ჩემი Thank you.